დაპირისპირება თბილისში ინციდენტი დოლიძის ქუჩაზე მოხდა, ხელჩართულ ჩხუბში 20-მდე ადამიანი მონაწილეობდა. თვითმხილველების განცხადებით დაპირისპირება ერთ-ერთი ობიექტის გაფიცულ თანამშრომლებსა და უცნობი პირების ჯგუფს შორის მოხდა. თავდაპირველად ადგილი ჰქონდა გაფიცულების მისამართით გინებას ავტომობილიდან, რასაც მოყვა ფიზიკური დაპირისპირება უცნობი ჯგუფის მხრიდან. შემდეგ კი გაფიცულებს შენობიდან ესროლეს კვერცხები. ადგილზე იმყოფებოდა პოლიცია, დაკავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. სასაფლაოებიდან დაიწყო კვერცხების სროლა, ასევე აქვე რაღაც უბნის ბირჟა შეიკრიბა. მანამდე პრადომ ჩამოიარა და აქ ქალბატონი იდგა და აგინეს ამ ქალს და გამოვესარჩლეთ გოგოები, იმიტომ რომ კაცი გვაგინებდა. ამასობაში ის ბირჟა გამრავლდა, სავარაუდოდ ნუ ტიტუშკები, როგორც ჩვეულებრივად იქცევიან, ასე მოიქცნენ. შეგროვდა 30 კაცი და უცებ გამოვარდნენ და დაგვიწყეს განურჩევლად ყველას რტყმა. ურტყავდნენ ყველას, ერთ-ერთს ჰქონდა ესე ხელნაკეთი ბიტა ხელს შეაჭირა, მოკლედ და რა ვიცი. გვცემდნენ მოკლედ და გვარბევდნენ, იმიტომ რომ თურმე არ გვაქვს ჩვენი კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებით გამოხატვის თავისუფლება, როგორც ჩანს არ უნდა გვქონდეს, ამის გამო დაგვარბიეს.